Могасалма бит диаджи за Украинис радас праксия халхис мсахурис тавждомаре Давид Арахамия Киевши, Еврокомиссиис президентис Урсула фон дер Лайенис визитзе, та Еврокавширши интеграциисатвис Еврокомиссиисаган михебул сашинао давалебебзе церс. Арахамия амбобс ро михебен бевр канонс, ишоребен олигархебис гавленас да аумджобесебен сасамртлос системас, шедега Кадки ყველა ევროპელი დიპლომატი ერთხმად აღნიშნავს ამ ცვლილებების სწრაფ პროგრესს და უჩვეულო ტემპს. Არახამიას თქმით, ასეთი პროგრესი საქართველოსთვისაც საჭიროა. Საქართველოშიც ხალხს სურს ევროპა, ასევე არის საშინაო დავალებები და კონკრეტული გზა თუ როგორ მივიდეთ იქამდე. Ძნელი იქნება მიზნის მიღწევა, როცა ქვეყანაში მთელი ძალაუფლება ერთ ოლიგარქზეა დამოკიდებული, როცა პოლიტპატიმრები არიან, როცა ჟურნალისტები ციხეში არიან. Მაგრამ მიუხედავად ყველა ამ პრობლემისა, ქართველი ხალხი ადრე თუ გვიან გადაჭრის ამ პრობლემას. უკრაინა წინ წავიდა ამ პროცესში და დღეს ჩემს პრეზიდენტთან ერთად გპირდებით, რომ დავეხმარებით ჩემს მშობლიურ საქართველოს ამ უფსკრულის შეძლების დაგვარად სწრაფად გადალახვაში. Დიდება უკრაინას, დიდება საქართველოს, წერია არახამიას პოსტში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.